ჩვენი ტრენინგის მიზანია რომ ავამაღლოთ ფინანსური განათლება მეწარმეებში. ჩვენს შეხვედრებს აქვს დისკუსიის ფორმატი, ვესაუბრებით სხვადასხვა საბანკო პროდუქტებზე, ვესაუბრებით როგორ არის საქართველოს ეკონომიკა მოწყობილი, რა პრიორიტეტული დარგებია თქვა დღეს ჩვენს ეკონომიკაში, რომელიც შეიძლება განვითარდეს და მე ვფიქრობ რომ ამ ტრენინგების შემდეგ მეწარმეებს ექნებათ უფრო მეტი ცოდნა და უნარები, ვიდრე ჰქონდათ აქამდე და ამას აუცილებლად გამოიყენებენ თავის ყოველდღიურ საქმეში. ნებაში ჩვენ მქონდა უკვე შეხვედრები თბილისში, სენაკში, ქუთაისში, დღეს ვარ თელავში და დაგეგმილია საქართველოს კიდევ სამ სხვადასხვა რეგიონში. ზოგადად ქვეყანაში რა პრობლემაც არის, ეს არის ფინანსების ხელმისაწვდომობის პრობლემა. ერთ-ერთ პრობლემად ისინი ასახელებენ თქო მაღალ საპროცენტო განაკვეთებს, თუმცა ეს რა თქმა უნდა დამოკიდებულია სხვადასხვა რისკზე, სხვადასხვა ფაქტორზე, მათ შორის ქვეყნის ეკონომიკაზე. პრობლემა არის ზოგადად ბიუჯეტის მართვა, თქო სწორი ბიზნეს გეგმის შედგენა, როდესაც გვინდა სესხი ავიღოთ ბანკიდან და სწორედ ამ თემებს ეძღვნება ჩვენი ტრენინგი და სწორედ ამ მიმართულებით გვინდა რომ უფრო მეტი ცოდნა და ინფორმაცია გადავცეთ მცირე მეწარმეებს. უნდა მოგახსენოთ რომ ფინკა ბანკი გარდა ფინანსური მომსახურების თავაზობს თავის მომხმარებლებს ცოდნის და განათლების ამაღლებასაც, რაც გამოიხატა დღევანდელი ტრენინგში. დღევანდელი ტრენინგში ჩვენმა მომხმარებლებმა კიდევ ერთხელ დაინახეს რაოდენ მნიშვნელოვანია ბიზნესის სწორად განვითარებისთვის ბანკებთან ურთიერთობა, ფინანსების სწორად გადანაწილება, ბიუჯეტის დაგეგმარება და ზოგადად ბანკებთან ურთიერთობა. დარწმუნებულია რომ დღევანდელი ტრენინგის შემდეგ ჩვენი მომხმარებლების ბიზნესი უფრო ეფექტური და უფრო მომგებიანი გახდება. დღევანდელი შეხვედრა ჩვენთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ მივიღეთ ძალიან ბევრი ინფორმაცია, პირველ რიგში მინდა აღნიშნო ის ინფორმაცია, რომელიც მომხსენებელმა შემოგთავაზა, რომ სესხი არ უნდა ავიღოთ 19%-ში და არ უნდა ჩავდეთ ისეთ საქმეში, რომელიც საქმე ჩვენ მოგებას მოგვიტანს 10%. ასეთი სესხის აღება ჩვენთვის იქნება ზარალის მონტანი და ძალიან საზიანო. ასევე ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია მივიღეთ დღევანდელ მდგომარეობით, რა მდგომარეობა ბანკებში, რომელ ბანკში უფრო შესაბამისად დაბალი პროცენტი იქნება სესხისა, ჩვენ უნდა მივაკითხოთ ისეთ ბანკებს. მათ შორის მიაღნიშნავდი, რომ ფინკა ბანკი არის ძალიან კარგად ორგანიზებული ამ საკითხში, კლიენტებისთვის არის ძალიან სასურველი და მომგებიანია ფინკა ბანკთან თანამშრომლობა.